მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე, თქვენი სიყვარულის ობიექტზე. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენი სიყვარულის ობიექტს ტარო. ტარო გაიშლება ხუთ პოზიციად, შესაბამისად ხუთ შეკითხვას დავსვავთ. პირველი შეკითხვა იქნება: აინტერესებთ მას? მეორე: არის შანსები რამე თქვენ შორის, რომ დაიწყება ურთიერთობა, დაეწყობა ურთიერთობა? მესამე: ვინ მედგას თქვენ შორის? მეოთხე: სინამდვილეში მართლა კარგი ვინმეა თქვენ ირჩეული თუ თვალთ მაქცობს? მეხუთე: პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდება და სერიოზული იქნება. ნახოთ, აბა, როგორი ინფორმაცია იქნება თქვენთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, აი ამ ყველაფერზე პასუხები. პირველი: მას აინტერესებთ? მეორე: არის შანსები რამე თქვენ შორის, რომ გაგრძელდეს ეს ურთიერთობა? როგორც ხედავთ, საუბარია ჯერ არ დაწყებულ ურთიერთობაზე, ან ახლად დაწყებულ ურთიერთობაზე. მესამე: ვინ მედგას თქვენ შორის, ან იქნებ ჯერ არ იცით და შეიძლება იყოს კიდევაც ვინმე. ვნახოთ ამას, როგორ ხედავს ტარო. მეოთხე: სინამდვილეში მართლა კარგი ვინმეა თქვენ ირჩეული თუ თვალთ მაქცობს? მეხუთე: პერსპექტივა, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდება და იქნებით და იქნებით ერთად. ნახოთ, აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა და დავიწყოთ. პირველი: მისი ინტერესი თქვენს მიმართ? მისი ინტერესი თქვენს მიმართ? შეხედეთ, ეს არის მაგი ადამიანი, რომელმაც ძალიან სერიოზულად დაგადგა თვალი. მისი ინტერესიო, ინტერესის ინტერესში ხართ თქვენ. ძალიან, აი, მაგიურად მაგიურ ზეგავლენას ახდენს თქვენზე. მენტალურად, მაგიურად, აი, სიტყვა, ქცევები, აი, ყველაფერი გაგიჟებთ. გაგიჟებთ, თქვენ სულ გეფიქრებათ მასზე. აი, სხვა რაღა მაგია, ჩემო კარგებო, აი, სხვა რაღა, რას ეძახით სხვას მაგიას? აუცილებლად უნდა წახვიდეთ, 1000 ევროები უნდა გადაიხადოთ და ვიღაცას უნდა გააკეთებინოთ მაგია და ჯადო? არა, ჩემო კარგებო, არა. მაგია არის ყოველ ჩვენთაგანში. ჩვენი შური, ჩვენი დამოკიდებულება, ჩვენი ფიქრები, ვიზედაც ვფიქრობთ, იქით მიდის ჩვენი ენერგია. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ ენერგიებს და როგორ აზრებს ვაგზავნით ერთმანეთთან. რა აზრსაც ვაგზავნით, იმ ენერგიას ურჩევთ ჩვენ კონკრეტული ადამიანის მიმართ. ასე რომ ეს ადამიანი თქვენს მიმართ აგზავნის აი ამ ენერგიებს, რომ იყოთ მორჩილებაში, რომ დააკვეთ მის სურვილებს, მის ნებას. ხო ხვდებით? ამიტომ რაღა გასაკვირია, რომ თქვენ იყოთ ძალიან ისეთ სურვილებში, რომ რაც შეიძლება მალე ქონდეთ მასთან ურთიერთობა. აი, ეს არის. ეს ადამიანი ახდენს თქვენს მანიპულირებას მენტალურ, ენერგოინფორმაციულ ველის დონეზე. აბა, აი ასეთი რამეები ხდება. არის შანსები თქვენ შორის, რომ აი რამე მოხდეს? არის შანსები. აქ ჩანს, სხვათა შორის, თქვენ ეხლა იმყოფებით ძალიან დათრგუნულ მდგომარეობაში. არ ვიცი, თქვენი წინა ურთიერთობის გამო ხართ გულდაწყვეტილი თუ რა ხდება. ძალიან დათრგუნულ მდგომარეობაში და ფიქრობთ, რომ რამე შველება, დავრჩი მარტო და მორჩა. და აი ეს პიროვნება გამოჩნდა ეხლა თქვენ ცხოვრებაში, რომელიც როიტყვენ კარგად გამუშავებთ მაგიურად, ტელეპატიურად, დისტანციურად. და თქვენც მეტი რა გინდათ, პიროვნება, რომელიც გამოჩნდა თქვენ ცხოვრებაში, თქვენც მოგწონთ უკვე ეს პიროვნება, გონიათ, რომ ეს დადგება თქვენს გვერდით. მოდით, ნუ ავჩქარდებით, შეიძლება მართლაც დადგეს, მართლაც დადგეს თქვენს გვერდით, გვერდმა ინებოს. მესამე: ვინ მედგას თქვენ შორის? აბა, ნახოთ, როგორც ხელის შემშლელი ფაქტორი.
კიბატონოთ გას აი დგას ქალბატონი დგას თქვენ შორის როგორც ხელის შემშლელი ფაქტორი მეოთხე სინამდვილეში მართლა კარგი ვინმეა თქვენი აი ეს პიროვნება თუ თვალთ გაქცობს ნახოთ ერთი მართლა კარგი ვინმეა რვიანის მონეტები ამოვიდა აქ ისიც რა არის აქ ამოვიდა აქტივობა აქტივობა ნუ როგორ გავშიფრავდით ახლა ამას რაღაცა მიმართულებით მართლაც კარგია აი როგორც საქმიანი სერიოზული მიზანდასახული აი რაღაცა ესეთი ამის მიხედვით კარგია ამის მიხედვით კარგია და რა შეეხება აი ამ მაგიურ ჩართვას ეს როგორ რაღაცა იცით ვიღაცას კი არ აკეთებინებს მაგიას არამედ თვითონ არის მოხიბლული თქვენით და აი თვითონ გიგზავნით ავტომატურ რეჟიმში ბუნებრივად როგორც სამყაროში ხდება სურვილებს რომ თქვენთან სურს ამ ადამიანს ბოლოს შევეკითხებ კიდე რაღაცებს ამ ადამიანზე პერსპექტივა რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდება პერსპექტივა რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდება რაღაცა პერიოდი თქვენ იქნებით ძალიან ბედნიერი კი ბატონო რაღაცა პერიოდი იქნებით ბედნიერი მაგრამ ამ პიროვნებასთან თავს იგრძნობთ რაღაცა მარტოთ რატომ იცით დარწმუნებული არ ხართ რომ ეს პიროვნება თქვენთან მოისურვებს სულ ყოფნას ეს მე მგონი თვით შეფასების დაბალი კრიტერიუმის ბრალია რაც თქვენ გაგაჩნიათ თვით შეფასება მაგისი ბრალია თქვენ რომ თქვენ სტავზე კონდეთ დიდი წარმოდგენა მაშინ ამ ფიქრებში არ იქნებოდით და თავსაკუთარ თავს ეტყოდით კი მე ვიმსახურებ ამ ადამიანს ვიმსახურებ და ის უნდა იყოს ჩემს გვერდით აი ესე მაგრამ თქვენ არა თქვენ სხვანაირად ფიქრობთ მოდით ახლა ავიღოთ ჩვენ წითელი და შავი ბრილიანტები და ვკითხოთ კონკრეტულ პიროვნებაზე მისი ინტერესი თქვენს მიმართ მისი ინტერესი ანუ ვსაუბრობთ რაზე თქვენი სიყვარულის ობიექტზე რას ფიქრობს აინტერესებთ მას რა შანსები აქვს თქვენს ურთიერთობას სინამდვილეში მართლა კარგი ვინმეა აი ესე თუ თვალთ გაქცობს ნახოთ ამ პიროვნებაზე ვეკითხებით ახლა ესე იგი ნახეთ რა ჩანს ამ პიროვნებაზე ეს არის რაღაცნაირად მოუსვენარი სიყვარული მოუსვენარი ურთიერთობა ეჭვები რაღაცა ფარული სევდა რაღაცა მომენტებში იმედგაცრუება რატომ კითხვის ნიშნები ამ პიროვნებასთან დაკავშირებით შევეკითხოთ აბა რა შეასაქმე ეს პიროვნება რამდენად გულწრფელია თქვენს მიმართ გულწრფელია მეტი რა ქნას გულწრფელია და ზუსტად აი ეს გულწრფელობა რომ ეჭვებს ბადებს თქვენში არ იმსახურებთ ამ ხელას ეყვარულს ხო ესე იგი პრობლემა არის თქვენში და არა მასში ხო გესმით პრობლემა არის თქვენში აბა ეხლა აი ამასთან დაკავშირებით ეს არის რომელიც არის შანსები თქვენ შორის აბა ვნახოთ არის შანსები თქვენ შორ აი რაღაცა სირთულეებია გესმით აი არჩევანის გაკეთება უჭირს ამ ადამიანს თქვენს პიროვნებას რატომ თქვენგან გამომდინარე თქვენგან გამომდინარე უჭირს ამ პიროვნებას არჩევანის გაკეთება იმიტომ რომ ის თავის მეგობრებს თუ მეგობრების წრეში ამბობს რომ ყავს შეყვარებული რომლის გულიც ვერ მოიგო და არის მოწყენილი როგორ მოიქცეს ეკითხება მათ როგორ მოიქცეს რა გზას დაადგეს თავის მეგობრები ანუგეშებენ მას დამშვიდი დაწყნარდი დრო აჩვენებს ყველაფერს მესამე ვინმე დგას თქვენ შორის აი აქ რო ჩანდა ეს გოგო ნახოთ ახლა ამაზე დავუსვათ შეკითხვა ვინმე ჩანს თქვენ შორის შვიდიანის მონეტები არის ვიღაც კი ბატონო არის ვიღაც და რაღაცნაირად მოლოდინის რეჟიმში ხართ რომ აი დადგება მომენტი როცა ძალიან გააქტიურდება ეს ვიღაცა თითქოს აი ჩასაფრებული ხართ ცალკე თქვენ ხართ ჩასაფრებული ცალკე ის მესამე პიროვნება
Apoi vnachut ras, ca herceps, ras moa herceps. Ara perioad gamo vampiro nebas. Tkveni partneri, azi tkvat, atkueps, am mesam piro nebas. Atkueps, imitor arundaro ese histat, ce moishoros tavidan. Konda am piro nebas în urtirtoba, magram. Arundaru atskaininos, arundaru histat chamoishoros, vinaidan aruna mizi gadagideba. Sheleba is iqos qopili meugulets ar ari gamoritsquli. Meotxe sinadulishi martla kargi vinmia tkveni rcheuli tu tvalt makts'obs. Kargi vinmia kho akho movida ro kargi vinmia vnakhot. Kargi vinmia da es ramdenjer unda dadasturdes. Kargi vinmia zalyan uqvarkhart. Vnachot razgirchevt tken taru am pirovnebastan. Sakmian pirovneba gamochtan. Tuzis kvertxebi survilis asruleba. Survilis asruleba gamochnda chemo kargo. Da vnachot ekhla tsalke dalsvat shekitkhva tkentan dakavshirebit da mastan dakavshirebit. Tkvenda is. Tkvenda is rogor khedavs taro tsiteli da chavi brilliantebi. Tkvenda is rogor chankhart. Samianis kvertxebi amovida. Tkven mastan mis gverdit gichant gza. Sheleba ertat tsakhvidet kidevats. Misi dardi chans, misi nerviuloba qvelaperse. Imitom rom is nahet mis mkhares ragats ari mosagvarebeli ragatsa sakitkhebi konkretuli pirovneba mesame pirovnebazia saubari visanats mas gaebsara urtiertoba tkvens gamo ai am sakitkhebis moceserigebas da mogvarebas vera khirkhebs aba vnakhot titon zalyan printsipulat dgas. Zalyan printsipuli adamiania, sakmiani adamiania. Saghamos gzaze qvelaperi kargat gadaçqdeba. Saghamos gzasdan dakavshirebit vnakhot. Zalyan rtuli arkanebi amodis, rtuli urtiertoba da icit ra tkven gaqt shishebi, rom ert chveni ertges es adamiani tsava tkvengan da daubrundeba isev imas mesame pirovnebas. Ai amisi shishi gaqt tkven. Scrieni schmlebi amovida. Picroptrom ara es. Espironeba tsavat kvengan, rom espironeba migat oveps kven, rom es urtiertoba shetsqdeba da chamoishleba es urtiertoba. Es ari avadmqopuri pikrebi tkveni mkhridan. Magram es koshmari autsilebat gaivlis vinaidan samqaros energiebi da samqaros madli tkven mkhares aris. Qvelaperi kargat ikneba tkveni lotsva tkveni ganzqoba gamoiqebs shedeks zalyan dadebit shedeks 7-ianis monetebi amovida mtsdeloba uprostorat molodinis rejimshi qopna da am molodinis rejimis mere ai zalyan iseti gamonateba da ai khvti shezevna 3-ianis tasebi amovida vigatsa chaereva murtiertobashi zalyan ketilat. Vigata chaereva zalyan ketilat, ar vitsi tkveni urtiertobis momrigebeli tu momtsesrigebeli, vigats ertguli megobari, ertguli megobari. Me minda ekhla gulit davighmaro erti taro, es aris Salvador Dalis taro, vinaidan me am taros icit ra dros gamovigeb khome, rotsa როცა მიჭირს რაღაცების გარკვევა, აი როცა რაღაც ძალიან ისეთი ჩახლართულია ურთიერთობა, დაძაბულია ურთიერთობა, აქ აი ამ ურთიერთობაში ჩანს რომ მამაკაცის მხრიდან არის გრძნობები, მაგრამ მის მხარეს პირად საკითხებში არის სირთულეები და თქვენთანაც კიდევ არის რაღაც ესეთი ემოციები, ემოციური მდგომარეობა და მე მაინტერესებს სალვადორ დალის დარო რას გვეტყვის ამ სიტუაციაში. დაგიბრუნდებით ერთ წუთში. Ai movit ane, ai scutur pasesit aro.
scotășoris, tarologe, birava, tungat, arif, eneben, antaros, arbicirato. Arbicirato. Ata centri, salient, virpasia, de celin sa intereso. Ezegi, sad gaucerdit, ra eșueleba amurtiertobas. Ra eșueleba amurtiert, kengaut și șebi, rom, esa damien, iarț avides, kengan, a esari. Esari, tu kengi problema. Seriozul, gaseriozul e bamurtier tobis, n-a hot. Gaseriozul, acasi ghibi am ovida, scrieani schlebi am ovida, ți-ar mugit geniat. Concretul e adamens informația smagit hepsehlat aro. Concretul e adamens romit analogiul situația și impopeba. Tkvenim tgomareoba, ce mugargo calbatono, tu batono, upro calbatono. Atunci când mă rog, bătăi să ac, ai zeci, răgaznăiri, romarici trămoi măcmetot, tșchrieni schmle bie, sări situația, cuva gane baron, vera pe sver carna hot gane ba, dați pulia situația, raișule bam situația, zrara, arza vide se sădamien, cu engan arci moi jalose surtie toba, engone chei dau trădamien, ei la mici evsho, damzi me pulia mici picrebi, atros, sări droie biti. Ez are droiebi, ყველაფერი გამოინათებს. Იქვე ანგელოზი გიზით ნახეთ ფეხებთან. Კიდად გაჩვენოთ. Აი. Ეს პრობლემა არის თქვენში. თქვენი პრობლემა, თქვენი ფსიქოლოგიური პრობლემა, აი ეს. Რატომ იცით? Წინა ურთიერთობის გამო თქვენ ხართ დაკომპლექსებული. Წინა ურთიერთობისგან თქვენ ხართ გულნატკენი, ტრავმირებული. Ai coșchi amovida, tkveni, goneba, tkveni picrebi, ari aseti, da complexe buli, da traumire buli. Apoi, nahot, erti, es adamiani, ras picrop, da ras moisurep, kventan da gavșirebit. Raknas am gatsma, raknas, aprialeps, am tas, am tas, et aroși tasebi, ari siguaruli, krznobebi, moabigeps, tetr rarsi, am hedrebuli, mama gatsi, rirseuli. Da, i kvechan siluete kalis, udabze kili kalis, ძალიან დიდი წარმოდგენით საკუთარ თავზე, რომელსაც არ უნდა აღიარება, რომ ეს პარტნიორი მართლაც ღირსეულია. Გაიგო ბატონო, გაიგო რომ კარგი ხართ, რა გააკეთოს, მაგრამ თვითონაც კარგია. ძალიან ზედმეტი სტოიკები თუ ქართულად როგორ არის, ძალიან ზედმეტად წარმოგივიდეთ თავის დაჭერა. Ai ragaz ese cviri zaceva, ar da kargot ez pironeba gadaġarbebuli araperi ar varga, da mere arina not. Pironeba romelsac martla uqvarhart, martla undihart, ar gaušot xelidan šansebi. Ai ese, gauptxildit ai am variants romelits mogdgomiat karze, beti. Ai ese, čemu kargebo? Moglet aseti informatsia amovidat kventvis, Salvador Dalis. Aromat da, da, stura rom, es pirovneba, aris hirseuli pirovneba. Romelsac martla undihart, es aris tasebis raindi. Darcmnebulia pirovneba, romelsac, da, dgavs ძალიან ცეთ კაფიო ნაბიჯებს თქვენკენ. Didi madloba rom iqavit chemtan ertad, didi madloba rom misminet, gamoxadet tkveni shtabeshtileba, sheaphaset video, sheaphaset video. Titeul tkveni like, umnișnulovanesia, moțoneba, umnișnulovanesia, ce-mi twist, ce-mi twist, aros, uzat, aros, arhist, armateba, ganvitare, bistvis. Rači, eheba, mas, visat, mogesurubat, personalura, aros, gașla, șegizliat, dami, reko, dami, mesijot, davt, cu atât rosati, dat, ce-mi twist, gavșalo, darot, ce-mi savi, șegit, hrăzet, ce-mi ve, chartul lobit. Ce-mi telefonis numeria, hutic, hrăz, hra, hutic, vidic, vidic, sami, utri, sami. Vimeo, rep, hutic, hrăz, hra. Хути швиди швиди сами отхи сами. Дамирекет дами месиджет, даутквад росаат, да ткентвис гавшалот, таро, ткен саме шегит хвебзе, ткени ве чартулобит. Ами информацијат ткен икнебт гавтхиле були, ану шејераге були. Моглет ватсапши, вайберши, месенджерши, скайпши, телеграмши, шегизле дамирекот, да гавшалот, таро, ткентвис. Задац, ай рогорс ме ми орепте хла, ай се дамина хавт. Да чуен шорис икнеба таро. Minda gisurot, jamteloba, bedinireba, kargat qopna da, xtishetsevna, konodet. Momaval shekhvedramde.